მოგმართავთ საქართველოს მთავრობას, პროკურატურას, ჩემი შვილი მოიტაცეთ, აწამეთ, გაჭკიპეთ, წამლეთ, რათა მიიღოთ სასურველი ქმედება აღიარებები, რითიც მომიკალით. ახლა პასუხის გემრობას ვერ გაექცევთ, ცილის წამება შეწყვიტეთ. მე გათხილებით, რომ მისი ორგანიზმი ვერ აიტანდა მედიკამენტოზურ ზეწოლას და ფატალური შედეგი დადგებოდა. თქვენ თქვენი გეგმები ბოლომდე მიიღოთ, შვილი მომიკალით. გატაცებიდან და ჩემი განცხადების გაკეთებით ერთი თვის მანძილზე პროკურატურამ გააქცა მხოლოდ ერთი პასუხი. რომ უკვე გვიანა და ხვალ დაკავდებიან ამ საქმეს, ხვალ არ დადგა. ყავს სამართლო მთავრობა, სამართლო პროკურატურა, რომლებს მე ვაფრთხილებ, რომ ეს ადამიანები სათითაოდ აგებენ შალვას მკვლელობაზე პასუხს. სირცხვილია დღეს, როცა შენი ქვეყნის დამცველს, შენი შვილების დამცველს, ქვეყნის დამცველს აპატიმრებ, კლავ, ამაზე ყველას გაგეცემათ პასუხი. ეს არის უშუალოდ რუსეთის დაკვეთა. მე როგორც ყოფილი სამხედრო მოსამსახურე მეოთხე ბრიგადის, დღესდღეობით ვარ თავისუფალ ზონაში და ოჯახს სოლიდარობას უცხადებ და ბოლომდე დავდგები ამ ოჯახის გვერდზე და ბევრი ახალგაზრდა. ეს არ შეჭებათ არც ერთ. რატო ახამდე არ მიმდინარეობს გამოძიება ყველობის წამების მოხდა? და რატომ არ არის ნაკამი დაკავებულები ძნელაშვილს და გილავრს? მოვითხოვთ საქმე აღიძრათ ჩემი წინ შალვა ტატუხაშვილი წამების და მკვლელობის მეკვლელი. დაისაჯო ჩემი თავის მკვლელები დავით ძნელაშვილი და გილავრი და დამკვეთები. მოვითხოვთ ასევე გადმოცემ სრული ვიდეო მასალა ჩემი წინ დაკითხვის.